ეს ფორმა არის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც ჩვენ ფენას ვაფიქსებთ, ეს არ არის ერთადერთი ფორმა, ჩვენს შეკვეთების გამგადა სხვა მუშაობას გავცდით, მაგრამ ეს ერთ-ერთი ფორმა იმისათვის, რომ მოხდეს კონსოლიდირებული აზრის მიტანა იმ ადრესატებამდე, ვინც უნდა გადადგას ნაბიჯები იმისათვის, რომ ვისაც აქ ამის პასუხისგებლობა, ეს არის სახელმწიფო, რომ თავისი მოქალაქეებისთვის ესეთი ფუნდამენტური უფლებების თავისუფლება შეძლოს, რომელიც არის სიტყვისა და გამოხატვის შეკრების თავისუფლება. იმიტომ რომ ეს არის ხელშეუხებელი უფლებები, ეს არის ძალიან ძირითადი უფლებები და თუ ფილმებს შორის იერარქიას დაუხვევთ ზოგადად, უმთავრესი უფლებები ადამიანის რეალიზებისათვის, მისი კეთილ დგომისათვის და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ აი ამაზე გავაპაპულოთ, თუნდაც ამ პოლიტიკურ სახელმწიფო ორგანოებში.